აფხაზეთი დაბრუნებულად ჩაითვლება მაშინ, როდესაც ეროვნულ გმირს ჟიული შატავას გადავასვენებთ და დავგზავნებთ სოხუმში თავრობის სახლის წინ, საიდანაც ის აიყვანეს წვეთ მტრებმა და რამდენიმე წუთში დახურდეს. Მაგრამ დღესდღეობით ჟიულის მკვლელები მარჯვნივ და მარცხნივ აძლევენ ინტერვიუებს და აღწერენ მათთვის ამ ისტორიულ ეპიზოდებს. Როგორც კი შეიცვლება რამდენიმე კვირაში ხელისუფლება. Ჩვენ აღვზრავთ საქმეს და ყველა მკვლელი ჟიული შარტავას იქნება დაძებნილი ინტერპოლით და ჩამოყვანილი თბილისში გასასამართლებლად. ეროვნული გმირის მკვლელები დადიან და თავს იწონებენ ჟურნალისტებთან და ეს არის ჩვენი ტრაგედია კიდევ ერთი. Და გარდა ამისა, ჩვენ სოხუმს გამოაცხადებთ საქართველოს კონსტიტუციურ დედაქალაქად. Და ამით რუსეთის იმპერიას დაუნგრევთ მთელი იმიდეოლოგიას, რაც შექმნა ბოლო წლების განმავლობაში. Აფხაზეთს არავის არ შევარჩენ ჟიულის სახელით და ყველა გმირის სახელით, ვინც იქ დაეცა.